შუადღემ შვიდობისა მეგობრებო, ეს არის გადაცემა კრიპტობაზარი, გიბრუნდებით პოზიტიური განწყობით, ასევე ძალიან კარგ ხასიათზე. შესაბამისად მე მისწავყვანი ავთო და ასევე ჩემთან ერთად დღეს გადაცემას წაიყვანს ნიკა. გესალმებით. იმედი მაქვს, კარგ განწყობაზე ხართ, იმედი მაქვს, რომ შვიდად ხართ. დღეს საინტერ რა ვიცი, ბევრ კარგს შევას მოგცემთ, ცოტა რა ვიცი, დაგამშვიდეთ, დაგაწყნარებთ მაინც. რა ვიცი, ცოტა რა გაძლება უნდა ამ სიტუაციას. შესაბამისად, რა ვიცი, გვისმინეთ, გვიყურეთ, დაგვიშვით კითხვები, მოგყვევით ჩვენ საუბრებში, გავარჩიოთ რა მოხდა და რა შეიძლება მოხდეს მომავალში. მე კი შეგახსენებთ მეგობრებო, რომ ჩვენი გადაცემის სპონსორია კოინმანია წერტილი G, თქვენი საიმედო მეგობარი ციფრულ სამყაროში და ასევე ჩვენი საიმედო მეგობარი რეალურ სამყაროში. შესაბამისად, რა ვიცი, ნახეთ ახალი განახლებული დიზაინი და ასევე BNB შეგიძლიათ გადარიცხოთ Trust Wallet-ზე და ივაჭროთ იმ კოინებით მინიმუმ ლარდ ნახევარი შეგიძლიათ ტრანსფერი გააკეთოთ. ამიტომ აღარ იყოთ მონოპოლიაზე დამოკიდებული, Binance-ის მონოპოლიაზე დამოკიდებული. ამავდროულად მეგობრებო, სიახლეა Dogecoin და ამატა CoinMania, შესაბამისად იზრდება ეს პორტფოლიო, იზრდება ეს კოინები, იზრდება ისინი. ამიტომ დაგვიწერეთ კომენტარებში, რომელი კოინი გინდათ რომ დაამატოს ჩვენმა სპონსორმა. შესაბამისად ამ ბაზრის მოთხოვნას ასევე გაუჩნდება მიწოდებაც. ამიტომ მეგობრებო, რა ვიცი, იაქტიურეთ, არ მოდუნდეთ, აუცილებლად დააფიქსირეთ თქვენი აზრები. ხოლო ჩვენი მეორე სპონსორია მეგობრებო, ისევ და ისევ განუმეორებელი და ჯერჯერობით შეუცვლელი და ერთადერთი ქართული კომპანია, რომელიც 40 ATM კომპანია შორის არის საერთაშორისო კომპანიებში, BitExchange, რომელსაც ასევე აქვს საინტერესო შემოთავაზებები ჩვენი მაყურებლებისთვის და პირადში შეგიძლიათ მოგწეროთ, ვისაც განახდება ან ვისაც შეტანა გინდათ თანხების საინტერესო პროცენტით და საინტერესო შეთავაზებით არის კონკრეტულად ჩვენი მაყურებლებისთვის. შესაბამისად, ეს მცირე სიურპრიზი და ეს მცირე საჩუქარიც ჩვენგან. რა ვიცი, აუცილებლად შეგვეხმიანეთ. ახლა კი მინდა მეგობრებო გადავიდე რამოდენიმე მერამეზე, სანამ ჩვენ გადავალთ ნიკასთან ერთად ბიტკოინის ჩარტის განსახილველად. პირველ რიგში, რაც მე გასწავლეთ, მაგალითად, რაც ჩვენ მაშინ მოგაწოდეთ ინფორმაცია CoinMarketCap-ზე, შეხედეთ, გვაქვს airdrop-ები, რომლებიც დაიწყო, მაგალითად, ერთ-ერთი მთავრდება 55 წუთში. აი ეს airdrop-ები გააკეთეთ, ძალიან მარტივი არის, არაფერი ძალიან დიდი სირთული ამაში არ არის. აი აქეთ არის მაგალითად, აი ongoing airdrops როარი, აქ არის უკვე რომელიც ჩაეშვა, აი აქეთა ფანჯარაში. აქ როგორ უნდა მოხდეთ? შევდივართ CoinMarket cap.com-ზე. მე რო შევალთ აქ კალენდარს აქ მიუთითებთ, დავაჭერთ free airdrops და free airdrops-ო დავაჭერთ, ამოგვიგდებს აი ამ ჩაულებრივ იმას მოკლედოდ airdrop-ებს და შეგიძლიათ ყველა ცადოთ აქ აბსოლუტურად ყველა რაც გაჩდება ხოლმე, რაც იქნება ყველაფერი, რა ვიცი, Telegram-ის შეფასებას გთხოვთ, followings გთხოვთ Twitter-ზე და ასე შემდეგ და გააკეთეთ ესენი. რა ვიცი, რომელი გამოდგება, რომელი არ გამოდგება, მთავარია რომ თქვენგან არც ერთი კაპიკი არ მიაქვთ და პირიქით შეიძლება აქეთ მოგცენდა, მე რომ მოგცემენ შეიძლება გაიზარდოს, შეიძლება რა ვიცი, კაი რამეში გამოიყენოთ, რაიც რა ხდება, რა ვიცი, გამდიდრდეთ ყველა ერთად აუცილებლად, რა ვიცი, თქვენთვის ფულის მოტანა, ჩვენთვის სიამოვნება, გამდოდროულად ჩვენთვისაც ფულის მოტანა, იმიტომ რომ გვიწორდება, რა ვიცი, უფრო დიდი მოტივაციით და ენთუზიაზმით უდგებით მე უკვე საქმეს ჩვენ თვითონაც, კარგი აურა, კარგია, მოკლედ კარგი აურა შეიქმნით დღეს, არ შეგეშინდეთ ბიტკოინის ეს ცვალებადობის და ქვემოთ ზემოთ თამაშის. ნიკო, ახლა კი მოდი რამოდენიმე რაღაცაზე გადავიდეთ, იმიტომ ჩვენ ვიცით რომ სანამ ახლა მაგალითად ჩარტების განხილვაზე გადავალთ, ჩვენ ვიცით რომ ამ სიტუაციაში ძალიან რთულია ფსიქოლოგიურად რაღაცეები გააკეთო. შესაბამისად, თუ კარგი გამოცდილება არ აქვს და კარგი გამოცდილებიან ტიპსაც კი შეიძლება ქონდეს ეს შეცდომები, მაინც შეიძლება მოუვიდეს ისეთი რაღაცეები, რომ დაკარგოს თანხები. შესაბამისად, მოდი რამოდენიმე რჩევა ამას დაკავშირებით მოგვეცი და რაღაცეები გვირჩიე მეგობარო. ერთს დავამატებ, ჩვენი მაყურებლებიდან ვიცნობ რამოდენიმეს, ვინც CoinMarketCap-ის airdrop-იდან მოიგო რამოდენიმე კოინი. ანუ რეალურად მუშაობს ეს? ხო, რა თქმა უნდა, რო არ მუშაობდეს, არ ვეტყოდით. ან დატესტილია, გამოცდილია, რომ პირველ რიგში რა მთელი გადაცემა ავთო მე ცალკე ლუკა იძახის, რომ უნდა ჩაიდოს სწორედ ის თანხა კრიპტოში, რომლის დაკარგვაც, ასე ვთქვათ, ნებისმიერ თანხის დაკარგვა რაღაც პრობლემას წარმოქმნის, მაგრამ აქ უნდა იყოს თქვენი თანხების ის პროცენტი აკუმულირებული, რომლის ერთ ჩვენი ერთ დღეს შემცირება ან გაქრობა თქვენ არ მოგიტ
მიუტანთ ფინანსურ ზიანს. Როცა ეს პუნქტი შესრულებულია, თქვენ ასე ვთქვათ, უფრო მშვიდად უყურებთ, ახლა მშვიდად შედარებითად, მშვიდად თორე რა თქმა უნდა, როცა პირობითად $50 ხარჯ შესული და ხედავთ რომ $25-ზე, ანუ კარგი ამბავი არ არის, მაგრამ ნუ პირველი რაც უნდა გქონდეთ გაზრებული ის რომ აქ შევდივარ იმ თანხით, რომლის დაკარგვა არაფერს არ მიშვება. სასწაულს ასევე უნდა გვახსოვდეს რომ სწორედ ესეთი რყევების დროს თუ არ გვაქვს გამოცდილება ვაჭრობაში, ან ზოგიერთები გვწერთ რომ დავუშვათ და ფიუჩერზე ვართ, ну да равкнат როგორ მოიქცეთ ესეთი რაღაცები არ ან თუ არ გაქვთ გეგმა რომ დავშვათ და პირობითად რაღაცა კოინი ვიყიდი $10-ზე და ჩემი გეგმა არის ესეთი რომ უნდა გავყიდოთ $11-ზე ან $12-ზე და როდესაც უკვე $8-ზე ჩამოდის კოინი ან $7-ზე უკვე ძალიან რისკავთ ანუ თანხების ესეთი ვაჭრობის შემთხვევაში თანხების შემცირების ლიმიტიც უნდა გქონდეთ განსაზღვრული. კლასიკურად არის მაგალითად რომ 2%-იან დანაკარგზე, 2%-იან დანაკარგზე, 3%-იან დანაკარგზე გამოდიხართ თამაშიდან და ნუ მინიმუმ ახლა ზოგიერთი არის 5% მოგება შეიძლება და გამოდის. ან შეგიძლიათ რისკები დაყოთ ესე რომ დაუშვათ და რაღაც 100% თანხით ხო ხართ შესული, მთლიანი თანხის არა. ხას უსვამ ასევე იმას რომ სავაჭრო თანხა ასეთ პერიოდში როცა სიტყვაზე ბიტკოინი ესე 28000-მდე ჩამოდის ხო აი მაშინ უკვე თქვენ არ გაქვთ თანხა თუ მანამდე უკვე ხართ შესული მიყიდა რეალურად ახლა ნუ არანაირი ფინანსური რჩევა აქ არ არის, მაგრამ რეალურად ვიღაცებს სიტყვაზე გუშინ რომ ეს დაღმასვლა ესე ვთქვათ დიფი ეყიდათ, ხო? Ну, რაღაცა დღეს უკვე რაღაცა სარგებელი იქნებოდა, მიხვდით ამ. მაგრამ მანდაც ისეთი ამბავია, როცა ეგეთ რაღაცას აკეთებთ აუცილებლად ყოველთვის, აი ნიკო მაგალითად როგორაც ვაჭრობს, რა მიუხედავთ იმისა, რომ ოდნავ განსხვავდება ჩვენი სტილი ხომ სქემები. მიუხედავთ ამისა, ორივე ვაჭრობთ სტოპით. მაგალითად ახლა გუშინ ხო გახსოვს 31000 ჩვენ ვამბობდით რომ 33454 თუ არა დატესტა გუშინ 4 საათიან ჩარტზე ვამბობდით. მაშინ ის აუცილებლად დატესტავს ქვედა სხვარს ისევ. და 33454-ზე ვერავით 33200 რაღაცაზე იყო ასული. და გუშინ ღამით ჩამოსული იყო 31176-მდე თუ რაღაცაზე რა. და შესაბამისად ახლა აქ რომ ვინმე შესული ყოფილიყო DDX-ებით ფიუჩერსზე აუცილებლად წააგებდა თანხას. შანსია. რა თქმა უნდა, აი DDX-ებით მე პირადად ახლა ეს ჩემი გამოცდილება DDX-ებით შესვლა თუ რაღაცა ინსაიდერულ ინფორმაციას არ ფლობთ რომ დაუშვათ და რაღაცა კონტრაქტი მოვაწერა ვიღაცამ და უეჭველი ადისან დაუშვათ და თუ არ დაგირეკათ ვიღაცამ ჩინეთიდან რომ იცით რა ძმებო ახლა მაინერებს ვთიშავთ და ყურადღებით იყავით. ან ეგეთი ინფორმაცია თუ არ გაქვთ, ჩემი პირადი აზრია ახლა რამოდენ რაღაცა სასწაული X-ებით, სასწაული თანხებით ნუ ვაჭრობთ. ნუ მე არ ვიზამდი ყოველ შემთხვევაში. ხო, ახლა ეს სუბიექტური აზრია, მაგრამ ჩემი რჩევა, ხო, ჩემი რჩევა არის, რომ ესეთ რაღაცებისგან ასე ვთქვათ, ავირიდოთ რა ესეთი მომენტები ასევე, ხო? ასევე შეგიძლიათ ეგეთი რაღაცა გააკეთოთ, მაგალითად ჩვენ ვაკეთებთ ეგეთს, გავს რაღაცას რა. მაგალითად 28000-ზე შევედით, ხო? სიტყვაზე ვამბობ, ეს თევზი წავიჭირეთ. 28008-ზე რო შევედით, თუ როცა ადის აუშვათ 30000-ზე, იქ სადღაც 25% მოგებას მაინც ხსნით. მიუხედავად იმისა, ჩვენი ჩარტით ვიცით, ყოველშემთხვევაში მოლოდინი გვაქვს, რომ ავა თუ არავა, ჩვენი 30000-ზე რაღაც მოგებას უკვე ხსნით. შესაბამისად, შეგვიძლია ესე ეტაპ-ეტაპი მოგებები მოხსნათ, ნაბიჯ-ნაბიჯ და ისე მიყვეთ ამას და თან რო ადის ზემოთ, თან სტოპიც აწიეთ ზემოთ. იმიტომ რომ ახლა დღეს მაგალითად დილით სანამ მოვიდოდით, მე ვაჭრობდი, ერთად ვაჭრობით მე და ნიკო და მე უბრალოდ დამავიწყდა სტოპის მიყოლება. და ნუ ნიკოს ვათხოვე მობილურ და ნიკო მიყვა ჩემ მაგივრად ახლა რომ აი მაგალითად 20 მე ვიყავი შესული რაღაც 33000 რაღაცაზე და შეზამავ რო ავიდა ზემოთ, ნიკო მიყვა 34100, 34110, 34180. ეგეთი სტოპებით. მე რო წამოვიდა უკან 34220, 221-დან 220-ზე უკვე ჩაიხსნა ჩემი ისა. კი მართალია რომ ეგ სტოპი ასე ვთქვათ პატარა ისაა, მაგრამ იქ გვაქვს ეგეთი გათვლა რა, რომ თუ გავარდნას აპირებს,
მაშინ გაგვიმართლებს ვაჭრობის პერიოდს გაჩნია ხა ეს რეალურად ეს ამ პერიოდში ხო ეს რეალურად ზოგისთვის ანუ ვისაც დაუშვოთ რაღაც სამსახური აქვს ესეთი ვაჭრობის სტილია ხა ჩვენ როგორც გვაქვს თუ თავისუფალი დრო არ არის ხო ხვდები ცოტა რისკოა აი მაგალითად თეზი როგორც ვაჭრობს ჩვენი სტუმარი თეზი მეჭავარიანი ნუ ძალიან კარგი არის როცა სიტყვაზე უბრალოდ აი შედიხარ ამოწმებ რაღაცას როგორც თქვა რომ ქრისანთელი როცა იხურება მაშინ ახდენს რაღაცების დაანგარიშებას, ნუ 15 წუთი ვაჭრობს და ნუ მე იძინებს რა, 15 წუთი. 15 წუთიან, ხო, ნუ რაღაცა სტოპებს, ხო. სტოპებს აწევს, ან ჩამოწევს და ნუ ხვდება რა, როგორ უნდა მოიქცეს და ეს რა შეეხება უშუალოდ ვაჭრობაში ვინც ხართ და ვინც უბრალოდ ვაჭრობაში ვინც ხართ კიდე მან დანაყოფები ახლა ამაზე შეიძლება ყველას არ აინტერესებს, მაგრამ გადავდოთ ცოტა ხნით გვერდზე და არის ხართ ხალხი, რომელსაც უშუალოდ პროექტი გაინტერესებთ, ხო? აი დაუშვათ და რაღაცა პირობითად ჰელიუმზე ხო? აი ჰელიუმს აქვს ისი რაღაცა. აი ნიკო ერთი კითხვა შემოვიდა, ანუ ვახო გამარჯობა დათო შენს გამარჯობა, რა თქმა უნდა. ნიკა ქეფხიშვილმა, ბიჭებო, რას ფიქრობთ ამ ეტაპზე დოჯი კიდევ დავარდებაო? სავარაუდოდ ჰოდლერია დოჯის ნიკა. ესე იგი, ახლა ჩარტი არ მინახავს ჯერ. ბიტკოინი რასაც იზამს? მოდი ბიტკოინის განვიხილავთ ეს და დოჯსაც ხო? ბიტკოინი თუ დაიკლებს, დოჯის და სხვების აუცილებლად დაიკლებს. არა, მე ამ დაშვებებს ესე ვაკეთებ, ჯერ ჩარტი არ მინახავს, ხო? ანუ ყოველას ამას გეურემ და აქვე ავთომ რო ახსენა, აი 30000-ზე გამომაქ. რას ნიშნავს 30000-ზე გამოაქ? რეალურად ავთოს ჰაიდენ არ მოუტანია ეს 30000, იმიტომ რომ ეგ საპორტი 30000 მე ვნახავთ, რომ ეგ საპორტი ვერ დატესტა კარგად და ის რომ სიტყვაზე ეს საპორტი ვერ დატესტა და საპორტი ანუ საყრდენი ხაზი ფასი და მე ეს ფასი ამ შემთხვევაში როცა დაბლიდან მოვდივართ 28000-დან ხდება წინაღობა ან შეიძლება გახდეს ამ შემთხვევაში ავთო ისღებს თავს და თავისი შეტანილი კაპიტალის 25%-ით გამოდის უკვე მოგებით ხო ანუ ეს ტაქტიკაც უნდა გქო ის კი არა რომ დაუშვათ და ნუ ეგეც თქვენზე არის რა თქმა უნდა ახლა და $2 მოუგე $5 მოუგე გამოვიდე არა ესე შეიძლება და მეორეც არის რომ რატო გამოვდივარ რას უყურებ ხო აი ტყუილად არ ხაზავთ ჩვენ ამებს რეალურად სანამ გადაცემა საერთოდ ჩაიშვებოდა ჩვენ ვიფიქრეთ რომ აი რამე ინდიკატორები რამე ეს არა ჩემი აზრით აი ჩემი აზრით ასე ვთქვათ იმას ვქენით რა უფრო ესე რომ აი ეს რეზისტენსი ეს საპორტი არის აი ხა დღეს განახებთ რა ახნა ბიტკოინის შემთხვევაში გუშინ და რეალურად რაც კიბზე მივიდა ძველ ფასთან ახლა უყურებ თებერვლის ფასზე მაგ საუბარი რეალურად თებერვლის ფასმა ასე ვთქვათ ჭყალებში გადაარჩინა რა გუშინდელი ნუ გადაარჩინა თუ არა ეგეც საკითხავია ჯერჯერობით მაგრამ გადაარჩინა გუშინდელი დღე ხო ხვდებით ანუ ეს ყველაფერი უნდა კონდეთ ჩამოწერილი დაგეგმილი თუ ყოველდღურა თუ ვაჭრობთ ხო უყურეთ ჩვენს გადაცემას და როცა შიში გიფყრობთ ახლა არ არის მარტივი რომ აი ფული როცა იკლებს ან ფული როცა იმატებს აა მეტი ხო არ გახდება აა ნაკლები ხო არ გახდება არა ჩამოწერილი გაკ ამ შემთხვევაში უყურე გადაცემას ან დაუშვია და ჩემი ხაზე ხაზები. ამ შემთხვევაში ვიქცევი ესე. გიწერია, ხო? ეს გიწერია ცივგონებაზე. აკეთებ ამას. არ აკეთებ, ну, შემდეგ ჩვეულებრივ კაზინო ხდება. მიხვდით, ანუ ეს ვაჭრობას თავის კულტურა უნდა კონდეს. თქვენ სიტყვას შეიძლება საერთოდ არ მოგწონთ. რეზიდენსი და საპორტი შეიძლება საერთოდ ტვიტერზე ხართ გადასული ან რაღაცა ფადებს უსმენთ ან რაღაცა ხო ხვდები ნიუსებზე ხართ გამოკიდებული ინფორმაცია ზიღებ და რაღაც ინფორმაციას და ჩარტები არ გაინტერესებთ ან დაუშვათ და რაღაცა იჩიმოკუს უყურებთ იქ 1000 რაღაცები გადაკვეთი იმდენაირი ტექნიკები ეს უკვე როგორ რაღაცა იცით ხო ანუ ეს უკვე ეს ფასები არის ჩაშლილი სხვადასხვანაირად და ყოველს თავის მათემატიკური გათვლა აქვს ზოგი მაგალითად ელიოტის ტალღებით ვეივებით ვაჭრობს ხო ზოგმა ელიოტის ვეივები ტალღებს საერთოდ გადააყირავა და ძირითადი პრინციპი რაც იყო მაგას სხვა გადაცემაში ვისაუბრებ ამოაყირავეს რეალურად და ეხლა ხაზავენ რაღაცებს ახლა ტვიტერზე ვაკვირდებ ზოგიერთ ისეთ რაღაცას ხაზავს რომ ელიოტი თუ ცოცხალია ხო ესეზის და თუ მკვდარი ალბათ საფლავში ტრიალებს ხო ანუ ხო ხვდებით არის რამოდენი რაღაცა მომენტი აიღებთ რაღაცა ინდიკატორს დაუშვა და ან ჩვენ გვისმენთ ან რაღაცა ეს ინდიკატორი მუშაობს თქვენზე მე გადაწყვეთ მე ვაჭრობ 1 საათიანში 5
5-წუთიანში ვაჭრობ, 1-დღიანში ვაჭრობ, მე ამ გეგმას ყოფთ და წერთ ყველაფერს. ხო, თან აუცილებელია რომ ოდესაც ინვესტორი ხართ, აი მაგალითად ნიკამ რო გითხა, რას ფიქრობ დოჟთან დაკავშირებით კიდე დავარდებაო, ნიკა, აი მაგალითად თუ ჰოლდერი ხარ და თუ დაუშვათ მითუმეტეს იმ განცხადებების მერე დაუშვათ რას მასკმა გაკეთა დოჟში მაგალითად ინვესტიციას, მე მარტო იმიტომ ვაკეთებ რომ მასკი ადგება ერთხელ და იტყვის ტვიტერზე რომ აჰა SpaceX-ში ჩაუშვი დოჟი. მეტი არანაირი ის არ მაქვს მოლოდინი მე დოჟისგან ახლა. რეალურად ინფოებს ხარ აყოლილი და ინფოს წყალობით თორე ტექნოლოგია მე მანდა რა ვიცი ახლა ტექნოლოგიურად შეიძლება დოჟზე მე ბევრი არ წამიკითხავს, არ ვიცი ვისაც წავიკითხავს და რაღაცა. ხო, ნუ როგორ შეიქმნა, რა შეიქმნა. მეორე ნაწილი ხართ მაყურებლების, ვისაც იდეების გჯერათ, ხო, ჰელიუმი ხართ ყოველად არ ვახსენა. თქვენ თუ ამ იდეის გჯერათ, რომ იცით რა, ერთ წელიწადში, ორ წელიწადში ეს რაღაცა გახდება რეალურად bear market-ის დროს, ანუ დაღმასვლის market-ის დროს ეს რთული იქნება, მაგრამ როცა ისევ დაიწყება ფასების აწევა, ბუნებრივია თქვენ ამ იმასაც, ხო? ოქროს წესები რო გვაქვს ჩვენ, ხო, იცი? აი, როცა ინვესტორი ხართ და თანხა გაქვთ ჩადებული, თუ ამ თანხაში მოგება გაქვთ, მოგების რაღაც ნაწილი შეირგეთ. თუ ამაში მოგება არა გაქვთ და ახა წაგებაში ხართ, დაელოდეთ იმ შემთხვევაში, თუ ეს თანხა თქვენთვის საცხოვრებისეულად ძალიან მნიშვნელოვანია. არც უნდა იყოს, თუ ვისმენენ არც უნდა იყოს, ხო? ანუ მე ამაზე გულახდელად მე ამაზე ვბრაზდები, მიხვდით, ამიტომ რომ თქვენი გადასაწყვეტია ხო თქვენი ცხოვრება, მაგრამ ხო ხვდებით რომ აი რაღაცა ერთ დღეს შეიძლება ჩინეთს რაღაცა დაესიზმროს და თქვას ესე, ხო? აი მაინერებზე როგორც მეორე დღეს შეიძლება ვიღაცას რაღაცა დაესიზმროს, თქვას ესე. ე ანუ მინიმუმ სტოპები მეინც უნდა გეყენოთ, მიხვდით და თანხა რომელიც ამეს სერიოზულად გიწვეთს, აქ არ გაატაროთ. თუ გაატარებთ, დანარჩენი უკვე 100%-იანი თქვენი რისკია და ტექნოლოგიაზე რაც მინდა ვთქვა, რომ რეალურად თუ გჯერათ მაგის, თუ გაქვთ საკითხული, თუ ადევნებთ თვალს, შვიდად დაჯექით რა, შორიდან უყურეთ ამ მოვლენებს და ოქროს წესი არის, ერთ-ერთი ოქროს წესია საერთოდ, რომ ზოგჯერ არ ვაჭრობაც, ნუ ახლა ისე ასე ტრეიდერებისგან მივდივარ, თუ ზოგჯერ არ ვაჭრობაც ძალიან ბევრ რაღაცას ნიშნავს, როცა არ იცი, ანუ არ არის აუცილებელი დეი ტრეიდერიც რო ხო, ერთი დღე შეიძლება დეიოფი აიღო, იმიტომ კი არა რომ დაიღალე, ნუ შეიძლება დაიღალე კიდეც ამ სიტუაციით ახლა რაც ხდება, მაგრამ ვერ ხვდები რა არის და როცა ვერ ხვდები რა არის ამ სიტუაციაზე ახლა რეალურ ცხოვრებაში, როცა არიცი და უშვად და ეს ბურგერი როგორია და თან არქშია და თან რაღაცა, აი რატო ხარჯავ ხო მაგაში ფულ სიტყვაზე ახლა პირობითად უცებ მომაგონდა ხო და რა ვიცი, აი ცოტა ესე ხო ხვდები, კითხვებს გვისვამთ და ჩვენ ვცდილობთ რომ გავცეთ პასუხი, მაგრამ ნუ ხო ხვდებით რა, რომ აი რაღაცა თქვენი დისციპლინა აქ უნდა გქონდეთ, რა ჩვენი, ხო, ჩვენი მთავარი მიზანი რაც არის მეგობრებო, არც ჭკუის დარიგება, არც არაფერი, თავიდან ბოლომდე მართლა მოტივაცია გვაქვს რომ ყოველგვარი ჩვენი რჩევები დაგეხმაროთ, თქვენ მინიმუმ ნაკლები ზარალი ნახოთ და მაქსიმუმ მოგება ნახოთ იმდენად რომ ჩვენს ირგვლივ ყველა ვინც ახართ მაყურებლები სულ ფულ შოულობდეს. იდეა ეს არის ხო ახლა რეალურად. მაგ ნაწილში ნიკა რასაცაც რაზეც არის ასე ვთქვათ გულდაწყვეტილი. კი, იმიტომ რომ გუშინ ძალიან დიდი ბევრი პასუხი და აი ეს რა ხდება. კი, კი. ხო, ანუ როგორ რაღაცა ისი ახალი პოზიციების გახსნა, როცა არახარ გამოსული ამ ვაჭრობაში, დაჟე გამოსულიც როცა ხარ მაშინას, კი, არის ძალიან რთული. როცა ხსნით პოზიციებს, იმდენად დიდი რისკის ქვეშ არ, ან ძალიან გაგიმართლებთ და აი როგორ მართლა კაზინოს ამბავია რა, ან ძალიან გაგიმართლებთ და ისე მოიგებთ, ან ძალიან გაგიმართლებთ და წააგებთ. კაცმა არიწოდა ახლა მაგალითად რომ ისა ბიტკოინი $34,000 დაუბრუნდებოდა, როცა 28,800-ზე მოდიოდა. ყველა უკვე მზად იყო 26,000-ის, მაგრამ ჰოპ, უცებ წავიდა 31,000-ზე. მაგრამ ხარ ანალიზში ვინც იყო, სწორად ვინც კი, სწორად ვინც აკვირდებოდა იმ მომენტში, რომ უყურებდა იქ რა ქვია მოცულობებს. ყველაფერს აკვირდებოდა, იმას შეძლო სწორედ ამშვიდებულ ნერვებზე, იმაზე კი არა, პანიკა აყოლილზეროს შო. Ну, მოკლედ ესეთი რაღაცა რა. კე ის რა ქვია, მაგათ ხო რა, ვისაც ახლა ფუნდამენტური ანალიზი გაკეთებული ჰქონდა, თავისი ის ჰქონდა უკვე ჩამოყალიბებული შეხედულება, აუცილებლად იმას ახლა ეცოდნებოდა თავისი, რა ვიცი, საფორტები, მაგრამ 28,800 უკვე ჩვენს არ ვიცოდით რა წავიდოთ. აიგე, ეგა ამბავი. ჩვენ სხვა სიტუაციაა და სამუშაო პირობებში არ ვიყავით. კი, ჩვენ ველოდებოდით კიდეც, მანდ უნდა დაადასტუროს, მაგრამ მოსულობებს რომ უყურებდით, მოსულობები აშკარად არა, ჩვენ ის ვიცოდით რომ ეს შანსი არა ქვემოთ კიდე, ანუ ქვემოთ გაჩერებული იყო, სანთელი ქვემოთ დაიხურა, იმიტომ რომ რა მოსულობები არ უწყობდა მაგაში ხელს. მაშინ კიდე რაღაც ინფორმაცია უნდა დამატებოდა, რაღაც სასწაული რომ მაგალითად ჩინეთიან
და ამერიკის შეერთებულ შტატებში უნდა გამოსულიყო და უნდა ეთქვა რომ კოინბეის ვხურავ. აი ამათ უკვე ვсё გავაცამწერე. ეგეთი ამბავია და წამოვიდა და მარკეტი კიდევ უფრო ქვემოთ და უკვე გვეცნობოდა რომ ქვემოთ მოდის, მაგრამ ვეილემა ითამაშეს ძალიან სერიოზულად. ძალიან სერიოზულად იმენა შეუსრულეს მარკეტს მესამეჯერ უკვე და ამ დროს უკვე 20 მაისიდან მოყოლებული დღემდე ვიცით და ვამბობთ რომ ეს არის ინდენად მანიპულირებადი პერიოდი, თუ გამოსილი არ ხართ არ უნდა გახსნათ პოზიციები. აუ პოზიციების გახსნა ამ სიტუაციაში შეიძლება მხოლოდ მაშინ, როცა მაგალითად მოთმინება ამ თავარი რა ამ ამბავში, როცა მაგალითად მივიდა ხო 41900-ზე და ვერ ლახავს 42000. აი მაგრო შეიძლება პოზიციის გახსნა მაგალითად და რაღაცა ითევზაო ქვემოთ. ჩამოვიდა მაგალითად 28000-ზე, ხო? და ვერ და ახლა მაგალითად დღეს. აი ბარემ გადავიდეთ ნიკოლას აკნეზე ჩარტზე და გავიაროთ ბიტკოინის ჩარტი. ახლა ერთი მომენტი მინდა განახოთ, აი ეს 28800 ეს რიცხვი, ეს მაგიური რიცხვი საიდან მოდის? რეალურად გუშინ სასწაული მოხდა, რასაც ვხურებდი ონლაინ რეჟიმში, ეს იყო გუშინდელი დღე. აი აქ სადღაც ამიდამოში 28800-ზე გავჩერდით და რატო? რატო უყურებდა ეს ხალხი ამ 28800-ს? აი აგერ 28800 რეალურად დატესტილი იყო 22 იანვარს. 22 იანვარს აქაც ძალიან კარგად გადავიდა იანვრის დეკანზე, შარშანდელიდან ცდილობდა ამის გარღვევას და დაადასტურა აქ ძალიან მშვენივრად, აქ ცოტათი ჩაცდა, ეს შეიძლება რაღაცა ნახოთი იმედია ამ არის სცენარს ავიხილავთ წელს მაინც მომავალ წელზე თავშე მაგრამ ჩვენ სიმართლეთ ძალიან გვაწყობს ახლო მომავალში რომ 25000 ჩატესტოთ ნახოთ რა სიზამს იმიტომ რომ მოკლედ ეს ქვედა ხაზის ახსნა რო ხვდებით უკვე ეს ხაზი ჩავარღვიეთ 30000 ჩავარღვიეთ შემდეგი გაჩერება რეალურად უნდა ყოფილიყო მინიმუმ ეს მინიმუმ ვაჭრები ამ ფასს უნდა დაალოდებოდეთ მოდი რა ვქნათ ხოლმე იცი და ჩვენ ეს ჩვენი ჩარტი დავსკრინოთ და დავდოთ ჩვენს და დავუპინოთ ჩვენს page-ზე რომ აი რო რამე და უცებ ესე იმას და მოხდეს რაღაცა ყოველთვის ჩახედონ და საპორტები დავამატოთ. კი, მაგრამ დასამატებელი გვექნება კიდე რამე. კი, საპორტები დავამატოთ და მე მგონი რა ვიცი, რას ფიქრობთ აბა თქვენ ხალხო ჩვენს გვითხარით აი რა ვიცი, საპორტებს გავაკეთებთ კიდე ქვედა საპორტებს სადაც შეიძლება იმას გას ჩვენ დავდეთ ჩვენს page-ზე და რა ვიცი შეგიძლიათ იხემძღვანელოთ ამ საპორტებით, ანუ თქვენ თვითონ რა იწვალოთ, ნახოთ საპორტები სად იქნება და თუ რაღაცა ჩაწყვიტა ესე იგი ქვემოთ მეორე საფორცე ელოდებით. მეორე ჩაწყვეტა მესამე საფორცე ელოდებით. მანდ უკვე ახ მაინც მოცულობას იმას აკვერდებია. ახა ეგ რა თქმა უნდა, ეგ რა თქმა უნდა. აკო მოცულობის არეში არ შეიძლება. შეარი ხემძღვანელოთ რომ დაუშვათ და ეს თუ ხაზია თუ ეჭველი ესე მოცულობა. კი, მაგრამ გავუმარტივებთ საქმეს იმაში რომ საფორცებს რო გავუმზადოთ, მე უკვე გადადი trading view-ზე, ან რავი, Binance-ზე და დააკვირდით მოცულობები რაშველი. კი, კი. მოცულობებში რო ნახავთ რომ მოცულობები ვერ მისდევთ, აი გახსოვთ რა ორი გადაცემის წინ ჩვენ საუბრობდით რომ თუ დაუშვათ SMD-ის ჩარტი და ქვემოთ მოდის მოცულობები, ეს ჩარტი სადღაც ამოვა ქვემოთ, სადღაც ამ ამბობ რომ უკვე მოახლოვდა მისი ამის საპირწონე ინდიკატორები არის რაც ამარტივებს დაუშვათ და აი ავთომ ეს ორი ინფორმაცია თავის თავში რო გადახარჩა ერთ ინდიკატორი ამის რომელიც ამას ყველაფერს არეგულირებს ასე ვთქვათ და გამზადებულ ინფორმაციას აწვის. კი, აი ერთ-ერთი ინდიკატორი რომელიც მე ძალიან მომეწონა საერთაშორის. აა ნუ მოცულობები ხო, საერთოდ მოცულობები არის აი შეუცვლელი პრინციპი. მოცულობებთან ერთად უნდა მისდიოთ ყველაფერს. აა დანარჩენი ეს იჩი მოკუ და ისინი გასაგებია, მაგრამ მოცულობები არის შეუცვლელი. მოცულობების კითხვაც უნდა ისწავლოთ, უნდა ნახოთ ახლა რამოდენიმე ის შემოგთავაზეთ ვარიანტი, როცა ესე მოდის დაუშვათ ხაზი და ზემოთ მიდის ჩარტი, მაგდროს კლების ტენდენცია, როდესაც ქვემოთ ესე მოდის მოცულობები და ქვემოთ მოდის ჩარტი, მაშინ გზრდის ტენდენცია, იმიტომ რატო კიდევ ერთხელ გავიხსენოთ. შეგადეთ, როდესაც იკლებს, ასე რომ ვთქვათ, უბრალოდ როცა იკლებს ჩარტი და იკლებს მოცულობებიც. როცა იკლებს მოცულობები, ესე იგი გამყიდველების რაოდენობა იკლებს. კი, ჩარტი მოდის ქვემოთ, მაგრამ გამყიდველების რაოდენობა რო იკლებს, სადღაც მყიდველები აჯობებენ და დაიწყებს ისევ ზრდას. და როდესაც მაგალითად ეს მოცულობები ქვემოთ მოდის და ესე იზრდება მოცულობები, ესე იგი გამყიდველების რაოდენობა ხო წითელ იმას უნდა დააკვირდეთ მოცულობას რა, ესეთი მარტკუთხედი რაც იქნება, ის თუ იზრდება, ესე იგი გამყიდველების რაოდენობა იზრდება.
აი ესენი მოგცემ თქვენ რაღაც მოლოდინებს. პლუს ამას შეგვიდა დავამატოთ ATR-ი. ATR-ის ტუტორიალსაც შემოგთავაზებთ, თეზისსაც მოვიწვევთ კონკრეტულად ATR-ზე სასაუბროთ და რა ვიცი, კიდე კონკრეტულად რაღაც ტულებზე სასაუბროთ. მანამდე ჩვენს ტუტორიალებს გავაკეთებთ. ATR-ი არის მაგალითად საშუალო რაც აღგიხსნა მაშინაც თეზი. ჩემთვისაც ახალი ინდიკატორი იყო, საინტერესო რაც გადავხედე არის საშუალო. რაღაც ფასების საშუალო შესაბამისად ამ თანხებით შეგეძლებათ კიდევ აქეთ მოცულობები, აქეთ ჩარტი, აქეთ ATR-ი. Ну შეგიძლიათ ვიღაცებს ვიზა მე მომწოს მაგალითად ის შემოკუ დაამატოთ კიდე, რა ვიცი, RSI საშუალოზე დასაპორტებაც ძალიან ბევრს ნიშნავს. კი, საშუალოზე დასაპორტებაც საპორტებს მე ბევრ რაღაცას ხდება. აუ სამი გეყოფათ, რა ვიცი, სამი საკმარისი ATR-ი მოცულობები და support resistance-ია ესაა საკმარისზე მეტი. ჩემი აზრით, მაგრამ დანარჩენი შეგვიძლია დაამატოთ რაღაცეები რა. და ამ ყველაფერს რომ შეკრიბავთ მონაცემებს, მე რა უკვე თქვენი მოლოდინები რაღაცები გექნებათ. ეს უკვე არაა რაღაცა ის რავი, ასტროლოგია ეს არა, ნამდვილად არა, რავი, ასტროლოგია მაგ რაღაცე, მაგ საპორტებმა, რეზისტენსებმა, მაგ ინდიკატორებმა ძალიან ბევრი გამოგვიყვანა ჩვენ სწორად და ძალიან ბევრი შეგვიყვანა სწორად. როდესაც, რავი, 8 თვის განმავლობაში სწორად შედიხარ და გამოდიხარ ადამიანს, ეს უკვე გამართლება აღარაა. ეს არის უკვე, რავი, პრაქტიკა, გამოცდილება და ცოდნა, რავი. სხვა მე მეტი ახსნა არ ამ გამისი და ბევრი ადამიანი ესე იქცევა, ბევრი ადამიანი ესე ვაჭრობს, ჩვენ საკუთარ თავს ამით ვინახავთ. ისინიც სავარაუდოდ ამით ინახავენ. ზოგ უფრო კარგად გამოდის, ზოგს ნაკლებად კარგად გამოდის, ზოგს ძალიან მაგარ გამოდის, მაგრამ ნუ აქ კიდე დამოკიდებულია ის ქეშზე და ასე შემდეგ რამდენი გაქვთ და როგორ და სწორად რო შედიხა. შეიძლება იცოდეთ რომ აქ შესასვლელია, მაგრამ რა ვიცი, ქეში არ ქონდეთ თავისუფალი. ამიტომ მაგაზე არ იჯაროთ. ინვესტორებმა საერთოდ ნუ ნერვიულობთ ინვესტორები. ინვესტორები დაჯექით ყავა, დაიკავეთ სიგარა, დაიკავეთ ქეში, ან აქეთ ვისკი დაიკავეთ და რა ვიცი, გაბოლეთ და უყურეთ ამ მარკეტზე როგორ თამაშობს ვეილები და პატარა მოთამაშეები. რა თქმა უნდა, პორტფელი თუ გაქვთ კარგი, ანუ იმას ვამბობ, რომ ისეთი კოინები თუ არის შემდგარი, რომელიც სხვა არ გაქვთ. ხო, აი გუშინდელ გადაცემაზე როგორც ახსენით, როგორ უნდა გადავანაწილონ თანხები და რა კოინები. ხო, პირველივე გადაცემი და როგორც ახსენით, როგორ უნდა გადავანაწილონ თანხები ჩვენს იმაში. 40% საინვესტიციო, 15% სავაჭრო, 25% stable coin-ში და რაც დარჩება ის გავუშვით, რა ვიცი, shitcoin-ებში, ანუ ახალ პროექტებში. shitcoin-ები ხო რა, არასწორი გამა, ალტერსაც ვერ დაუძახებ მე ახალ coin-ებს რა. თავარას scam-ში არ ჩადოთ. და scam-ის იქეთ shit-ები ახლა რაც არის, ხო, რა ვიცი, ახლა მე coin-ები და ასე შემდეგ, იმაში გადაანაწილოთ დანარჩენ ასაკჭებად. და რა ვიცი ახლა ესეთი დაყოფილი პორტფელი კაი იქნება, მაგრამ გააჩერეთ 10 ხით შედიხართ რა თქმა უნდა. თუ შედიხართ ახლა $100 ჯობია 2 კოინი აირჩიოთ მაქსიმუმ და 2 კოინში გააკეთოთ ეს ინვესტიცია. მეტი არაფერი. ჩვენ მოიცა კომენტარები წამოვიდა და მოდი ვარ ნახოთ. სტელარზე ხომ არ გითქვამთ რამეო გიორგი? ჯერ არ გითქვამს. ჯერ პირველი ბიტკოინი და მერე ნახოთ. ლაშა, წარმატებები ბიჭებო, საერთოდ ჯამში მინუსში ვარ, მაგრამ გუშინ 30-ზე შევედი. ყოველგვარი გათვლებით, გარეშე, გათვლების გარეშე და ამ დროისთვის შესული თანხიდან დაახლოებით 10%-ის პლუსშია. ასეთ დროსაც გვირჩევთ ნაწილი თანხის მოხსნას. ლაშა, როგორც, რა ვიცი, როგორ რაღაცა იცი, ფინანსური ჩევებს ზოგადად ვერ ვიდებით, მაგრამ ჩვენი პრინციპი არის ეგეთი. შეხედე, მე მაგალითად შევედი 38900 რაღაცას. 38950-ზე თუ 56-ზე რო შევედი ჩემი თანხით, რავი, 30-ზე მოხსენი 30%. ავიდა 31-ზე მოხსენი 30%. ავიდა კიდე მოხსენი. თუ ჩამოვიდა, უკვე სტოპით მივყვები თანვე. მაგალითად 30-ზე რო ავიდა, მე სტოპი მქონდა უკვე 29900-ზე დაყენებული. რო ავიდა 31-ზე, მე უკვე მქონდა სტოპი დაყენებული 30,860-ზე. აა 32,255-ზე რო იყო, მაშინ მქონდა სტოპი დაყენებული 32,150-ზე. შეიძლება ჩამოერტყა იმას და მე წასულიყო, მაგრამ მაგას ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს. მოგება. კომენტარის ავტორთან ერთი კითხვა მექნება, დეი ტრეიდერია თუ ზოგადად უფრო დიდ პერსპექტივაში უყურებს ამ ნახავს, ხო ხდები? საუბრობთ მე როგორ ხდები დეი ტრეიდერი. ხო, ანუ ხო ხდები, მან კიდე ეს გზა ორად გვეყოფა რა. ხო, ფიუჩერსი გავაკეთე მეორე ანგარიში სატესტოდ და მაინტერესებს $10 რომ დავშორტო და დავუშვათ წავაგე, რამე საშუალება არის რომ $10 ზემოთ წაიღოს თანხა? აი გიორგი, ფიუჩერს აქვს ეგეთი ფუნქცია isolated-ი ვაჭრე თუ ვაჭრობას აპირებ. და რა ვიცი, isolated ნიშნავს იმას რომ რა თანხითაც შეხვალი თანხის იქეთ არაფერი არ წავა. მაგრამ ფიუჩერსზე თუ გექნება მაგალითად $50 და cross-ით ვაჭრებ, მან კროსი აქ ეგეთ ფუნქცია, თუ გავხსნით, რა ვიცი, ახლა არ ამგონია მოგიხერხდეს, მაგრამ ფიუჩერსზე გავაკეთებთ ცალკე გადაცემას, როგორ ვივაჭროთ ზოგადად, რას დავაკვირდეთ იქ, რა არ უნდა შეგვეშალოს. თავში ექნება კროსი.
და იქ გადადი იზოლაციაში. თუ ახლა დესკტოპით, ანუ ლეპტოპით ვაჭრობ. მაშინ ქვემოთ ჩაულებრივად იქ სადაც ფსონსდებ, ასე ვთქვათ. Merging-ში არ არის, და merging-ი კიდე სხვა რაღაცა. Futures-ი არ ეხება spot-ის ანგარიშებს. კი. Futures-ზე რაც გაქვთ გადატანილი თანხა, ის თანხა არის, ასე ვთქვათ, თამაში. Spots veranaerad ver mokidemen khels. Kho, ubravot futures-e tu gakt magalit $10 gadatanili da cross-it vaqrob. Kho, agra $10 gakhsnili pozitsia. Tu kvemot tsava $10 marto ki ar chagikhsnis. Tavi shens imasats tsaigebs tankhasats. Satsqis, satsqisad mins vaqrobs, esi ari Binance-is rchevats da zogada chven izolated ro izolirebuli, kho, izolated i airchet. Izolated აი ჩემ შვიდათ იყავი, რავი $2, თუ მინდა $2 ჩედი და 78x-იანი ისინი აკეთე, რა ვიცი. არაფინანსური რჩევა. არაფინანსური რჩევა. Bitcoin-ს დაუბრუნდეთ, Bitcoin-ის ფუნგანი. Bitcoin-ს დაუბრუნდეთ, ხო, ჯობია და ნახოთ რა შესაძლო ვარიანტები გვაქვს განვითარების, მოვლენების განვითარების. აი მე პირადად ეხა 30 წუთიან ჩარტს, ნუ ერთ ხიანი ჩარტი ასე ის თუ ისე ვნახეთ, მე 30 წუთიან ჩარტს უყურებ. ეხლა მე რას ველოდები? ველოდები სადღაც 34000 600 400-ის მიდამოს გადალახვას თუ რამოდენიმე ჯერ მიუახლოვდებით ამფას, მიუახლოვდებით და ვერა და ვერ გადავლახავთ. შემდგომ გველოდება დაღმასვლა. დაღმასვლა. შენ მოცულობებიც არ მოგწონს, ხო, მგონი ამის? მოცულობები დიდა და არა და აი მოცულობების შემცირების ხარჯზე უნდა გადაწყდეს, მერე საწავა ქვევით ჩაწყდება თუ ზევით ალა. ანუ ამ 30 წუთიანი მოცემულობით გვაქვს ესეთი სიტუაცია. და ნუ ვიღაცა იქ რო წერს რო 30-ზე ვარ შესული, თუ დაუშვათ და ამ პერიოდში რაღაცა ესე ვაჭრობთ, ან გინდათ ერთ დღეში თანხა, აი ამას უყურეთ, სწორედ აი ესე გახსენით და უყურეთ ესეთ რაღაცებს. რა აი აქ თუ არა, მერე მოკლე დროის საპორტი შეიძლება იყოს. მოკლე დროის შეიძლება ეს იყოს დაუშვათ და ხო? მე საერთოდ ხო. ამდენზე ესეც გავაჟღეროთ რა ის ყოველში. 33275 ხო? პირობითად გააჩნია თქვენ კიდე იქ მათ პლუს მინუს 1% აჰა 2% შეიძლება იყოს სვლელებებ ხო? დააკვირდებით ამ ფაზზე რო ჩამოდის, რა მოცულობით ჩამოდის, დინამიკაში ხდება ეს ყველაფერი და შესაბამისად რთული არის ამ ცირე მონაკვეთში ამაზე საუბარი. თუმცა მე გადავდივარ ციტყვაზე 1 საათიან ჩარტზე. 1 საათიან ჩარტში ხო, აი ესეთი რა, 1 საათიან ჩარტზე ის რაც გავავლეთ, ნათლად ჩანს, რომ აქ დაუშვათ და ეს ფასი საყრდენი გახდა ამ ჩვენი ბაზრისთვის, აქ შემდგომ ეს საყრდენი ვერ დაიჭირა. წინაღობა იყო, ისევ წინაღობა იყო, კიდევ წინაღობა იყო ეს ფასი. და ჩამოვიდა ეს, ჩამოვარდა, როგორ ჩამოვარდა, ხო, ჩამოვარდა, ქვედა საყრდენი ვერ დაიწირა, ჭირა, ჩამოვარდა, ჩამოვარდა და რაღაცა იანვრის თუ თებერვლის, რა ქვია, იანვრის 22 იანვრის პოზიციას დაუბრუნდა. დროში ვიმოგზაურეთ, მოკლედ ბიტკოინი, აი ესე კრიპტოვალუტა საერთოდ დროში მოგზაურობ, ესე მარტივად ისე იცვლება ფასი. და შემდეგ რა მოხდა? მე მაგარი პოზიტიური რამე არის, ახლა ეგ დროში მოგზაურობ. ხო, აბა. ბიჭო, არა, ბევრისთვის არის, იმიტომ რომ ბევრი გამოიყენებდა ამ შესაძლებლობას. იმიტომ რომ ახლა მაგალითად ჩემს მეგობარსაც ახლა თონიკესაც რო ჩამოვიდა 28000-ზე, მაშინ უთხარი სოლანა და ის დავითრიოთ თქო დროზე, თქო კარფასზე არის, თქო რა. რა ვიცი, საინვესტიციო და საუყურებ ახლა სმეხო 3 წლიან იმას უყურებ, ანუ მე ველოდები 3 წელიწადში რას იზამს სოლანა თავის პროგრამებს, პროგრამებს თუ შეეშ გააკეთებს. სხვა საერთოდ. აი დროში მოგზაურობა, ახლა აქ კვირებით რო უყურებთ, ხო? რეალურად ახლა 1 წელიწადისთვის, 2 წელიწადისთვის ეს ახლა არაფერი არა, რომცა ეს სიტყვაზე რომც დაშვება რო გავაკეთოთ, აი სადღაც ესე მერე ადის. ან აქ უცებლად ეს თავს რაც მეეჭება. მოკლედ ეს გადახვევა იყო წამიერი. არა უშავს, ეს გადაუხვი ეგეთი რაღაცები ფართო სურათიც აუცილებელი რომ განვიხილოთ, იმიტომ რომ კი, ანუ სულ ერთ და იგივე კითხვები ჩდება მიუხედავად რაღაცების, ამიტომ ხშირად მე რასაც ვაკვირდები, ხშირად უნდა ვილაპარაკოთ ამ თემებზე, რომ ბიტკოინი არ არის რაღაც გარანტირებული ოქროსაბადო. ჭირდება ცოტა მუშაობა. მე მგონი არც არაფერი არ არის, ბიტკოინი კი არა ცხოვრებაში ეს გარანტირებული. ხო და რაღა ბიტკოინს ვთხოვთ ხო იმაზე მეც რო დავშვა და იყოს 75000 და მაგრამ სამაგიეროდ კარგი შესაძლებლობაა რომ კი დროში მოგზაურობთ ყველა და რო ახსენით რომ აი შეგიძლიათ
ჩვენ თან ისეთი რაღაც აქვს 34 და 74-ზე ჩამოვიდა. დღეს მაგრად თამაშობს რა. დღეს 34516-ზე ვიყავი მე შორტზე. 34-23800 რაღაცაზე გამოვედი. არა, მაგრად აი თევზაობა აი მოცულობაც ხო ხედავ ხო 4 საათიანზე მოცულობები ხო აი ჩამოდის და აი რაღაცა უნდა გადაწყდეს. ჩემი აზრით, ყველაზე ჯანსა, ჩემი აზრით ჯანსაღი იქნება 31000 დაიტესტოს. და 31000-ზე ყველანი შევთანხმდეთ რა. და რატო იქნება ჯანსაღი, ესეც რო ახსნათ ნიკო. საბოლოო ჯამში ეს ზედა ხაზი გქონდეს საპორტ რეალურად და არა ეს ქვედა. მე ესე უყურებ ყოველ შემთხვევაში და აქაც კიდე თუ ჩავიჭერით, მაშინ კარგად გქონია საქ. ხო, მოკლე პერსპექტივაში ეს. აი ხა 4 საათიანზე უკვე ახლა დაწყებული უნდა გავუძლოთ ამ ყველაფერს რა. კი. ზაფხული იქნება ბრძოლა წესების გარეშე. ბრძოლა წესების გარეშე და ნუ ათვლის ერთელს გააჩნია. რა პერიოდს უყურებთ და რა პერიოდზე გაქვთ საუბარი და ჰოლდერი ხართ, დეიტრეიდერი ხართ, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, ერთი რაღაც მინდოდა მეგობრებო დღეს მართლა განმეხილა თქვენთან, მინდოდა ასე ვთქვათ, მეჩვენებინა ერთ-ერთ თქვენ საფულე, ექსოდუსი და რა ვიცი მე დავათვალიერე დავითის ჩევითაც მოკლედ გადავხედე ასე ვთქვათ. შესაძლოა რა ვიცი დიზაინი ძალიან მომეწონა ამათი, რომ გადავხედე შეფასებები ძალიან კარგი აქვს. ჩემს მეგობარს ველოდები ახლა რომ უსაფრთხოების კუთხით რა ვიცი მითხრას თავისი აზრი, რომ რას ფიქრობს მათკოთთან დაკავშირებით გითავზე, მაგრამ რა ვიცი ახლა ჩემ მეგობარსაც რო არ დაველოდო კაცო, აგერ ამდენი ადამიანი მოიხმარს უკვე და ამდენი ადამიანი იმაშובה რა ქვია უწერს ძალიან კარგი შეფასებებს Reddit-ზე რაც ვნახე მე, რა ვიცი, ძალიან კარგი შეფასებები აქვს ამან, დიზაინი აქვს, რა ვიცი, მე ძალიან მომეწონა, ძალიან, რა ვიცი. ესეთ საფულეში დიდი სიამოვნები ჩემი ნახავდი თანხას. აი, ვინც მაგალითად რამოდენიმე წლით აი ბავშვს უყიდეთ და უშოთ ადა ან ტელი უყიდეთ, რა ვიცი, ბიძაშვილს, ან რა ვიცი, სოლანა უყიდეთ ძმაკაც დაბადების დღეზე და ჰა ბიჭო, ჰა შენ ერთი $50 მიათხლა შუნით ესე. რა ვიცი, ესეთი კოინები აი აქ შეინახეთ, შეხედეთ, ახლა გაჩვენებთ როგორი ისა აქვს, სად უნდა შეხვიდეთ. exodus.com-ია. exodus.com-ზე რო შეხვალთ, ჩაოლებიათ დესკტოპისთვის ჩამოწერთ. აი აქეთ არის. ა მობილურის ვერსიაც აქვს? კი, მობილურის ვერსიაც აქვს და თავისი ის ტრეზორიც აქვს, მაგრამ ეს ტრეზორი, რა ვიცი, ამ ტრეზორს ჯობია ლეჯერი გამოიწეროთ, ლეჯერში შეინახოთ თქვენი აქტივები. მაგრამ შეგიძლიათ აი ეს საფულე თან იქონიოთ, რა ვიცი, ოღონდ თავად ლეჯერი გარეგანი თუ ეს არის. ხო, ფლეშკის ჰარდვეარია, მაგრამ იქარი შენახული რა აქვსნათ. ხო, რაც თავარია მეგობრებო, 12 სიტყვა და რაზეც მინდოდა საუბარი. უსაფრთხოდ რომ შეინახოთ წლების განმავლობაში კრიპტოვალუტა, აუცილებლად როცა ჩაწერთ მაგალითად მსგავს საფულეზე, ან ტრანსვოლეტი, რა ვიცი, ტრანსვოლეტი ახლა დეცენტრალიზებული საფულეა და ის არ არის, რა ქვია, რაღაც სკამ თემა არა. მაგრამ ექსოდუსი მე რასაც უფრო დახვეწილია, უფრო სხვა ლეველი დონია, ასე ვთქვათ, ვიდრე ტრანსვოლეტი რა. შესაბამისად, რა ვიცი, ნახეთ პირველ რიგში, გადახედეთ, თქვენ შეამოწმეთ, ჩვენ ამაზე რივიუსაც გავაკეთებთ ახლა. რივიუს რო გავაკეთებთ, შემოგთავაზებთ იქ რა თავის ტულებიც აქვს, მაგალითად პროდუქტებში შევედით და რა ვიცი, მშვენივრად აქვთ აწყობილი თავიანთი საქმე, საპორტიც სხვათაშორის ძალიან ისე მუშაობს, სწრაფად მუშაობს, იმიტომ რომ მე მქონდა რამოდენიმე კითხვა მათთან, ასევე მინდოდა რომ ექსოდუსის კომპანიის წარმომადგენელი მომეწვია ჩვენთან გადაცემაში და ველოდებით მათგან პასუხს და სავარაუდოდ გვეყოლებიან და აგვიხსნიან რა დადებით და რა უარყოფითი ისინი აქვს, რა ქვია იმას, ამ კომპანიას. ნუ სავარაუდოდ ახლა უარყოფითი ნაკლებად დაგველაპარაკებიან, უფრო დადებით დაგველაპარაკებიან, მაგრამ მაინც. რა ვიცი, აქ არის რაღაც თავიანთი ისინი ვიდეო ბლოგებიც აქვთ, ბევრი რაღაცები უდევთ, სტატიები საინტერესო. აქაც შეგიძლიათ განახოთ და ასე ვთქვათ, მიიღოთ ინფორმაცია აქედან. ამავდროულად მე რაც მინდოდა რომ მეთქვა, არის რომ 12 ნიშნა გასაღები, რომელიც იქნება თქვენი,
არასდროს არ გააფაბლიკოთ, არავის არ მისცეთ და ასე შემდეგ. შეინახეთ ეგონ, კარგად შეინახეთ, რომ არ დაგავიწყდეთ და შესაბამისად ისე შეინახეთ თქვენი კოინები. ამ კოინებს რომ შეინახავთ, მე არც ის წყურვილი არ გაგიჩნდება თუ ამ კოინებით ივაჭროთ და რაღაცა ის წაეთამაშოთ. მთავარია პაროლი არ დაივიწყოთ, თორე კოინები რომ გაქვთ შეიძლება რამოდენიმე წელი დაივიწყოთ. ბურთელზე ამოიწერეთ და არც ფოტო არ გადავუღოთ, არც არაფერი. თქვენთვის თუ ვერ ინახავთ და ვერ ითმენთ, მაშინ ჯობია რომ რავი, შვილი თუ ყავთ, შვილს გაუკეთოთ ეგ ინვესტიცია. სრულწლოვნებამდე ახლა $50 ეკუთვნის ახლა შვილს, ხა დამეთანხმებით ახლა. კირში ჩადოთ, მერე ჩამარხოთ მიწაში ის ბურთელი და ნუ. კირში ახლა სკირში და ის შეინახოთ. არა, მართლა ბევრი ერიდება რომ ფოტო გადავუღოს ან ნოუთებში ჩაწეროს. მიზეზები ვიცით რატომ. არა, ეგრე უნდა იყოს კაცო, რა ლეპტოპში და იმას ჩაწერას არა, ბულსარვენდობით ბოლომდე. შეგიძლიათ ეგ კოდიც დაშიფროთ და ისე შეინახოთ დრაივზე. რა ვიცი, ზანია YouTube-ზეც ადევს ჩვენ დავდეთ სხვათა შორის ჩვენ დავშიფროთ ახლა ერთ-ერთ ჩვენ იმას. დადგეთ და დაიმახსოვროთ ეს 12-ზე. აქედან ვერ ამოშლით ეგ თემა. არა, მაგის იმედი არ იყოთ ეგ ძალიან ცუდი ჩვენ არ იყოთ მაგის იმედი. კი, ხადავს ახლა დიკო, მაგრამ ვიღაცებმა შეიძლება დაიჯერონ და მაგის გეუბნით მაგის იმედი არ იყოთ. არ დაიმახსოვროთ, ვერ დაიმახსოვროთ. ლექსი ვითეს. სადღაც ერთი სიტყვა, ერთი ასო შეგეშლებათ და მანდ და იცოდეთ, მანდ ვсё მორჩა თქვენი ამბავი. შესაბამისად, ასევე მინდოდა მეთქვა მეგობრებო, რომ ოდესაც დაიწყებთ, გადარიცხოთ ტრანზაქციებს. დააგვირდით ქსელს, რომელი ქსელით რიცხავთ. პირველი რა უნდა ქნათ? უნდა შეამოწმოთ, თუ ბირჟაზე რიცხავთ, იმ ბირჟას, მაგალითად BNB-ს, იმ ბირჟას აქვს თუ არა BNB-ს მხარდაჭერა და BNB-ს რომელი ქსელის მხარდაჭერა აქვს? BEPOCI, BEPORI, ERC-20, თუ რომელი საერთოდ. შესაბამისად ეს აუცილებლად გადაამოწმეთ. თქვენ რომ გადარიცხავთ, აირჩევთ BEPOCI-ს და იქ თავისაფულეს მონიშნავთ და მერე იქ მეორე მხარეს ჩასვლავთ BEPOR-ში, შეიძლება დაკარგოთ ეს თანხა. მერე კი მოგიწევთ წვალება და მე შეიძლება დაიბრუნოთ ეს თანხა, მაგრამ დიდი რისკია რა, ამაში მერე ფულს გთხოვენ კომპანიები, რომ თანხა გადაუხადოთ, რომ თქვენი თანხა დაგიბრუნოთ. თუ ძალიან დიდი თანხა, ნუ უღირს ადამიანს რომ გადაიხადოს, მაგრამ თუ დიდი თანხა არა, აი ესე ხდება ხოლმე, რომ იკარგება და ამიტომ ამასთან დაკავშირებით ხილად იყავით. სექს აქ ცუდად დაწელი, ბოდიში რა გაწყვეტინებ. ანუ რეალურად რა მისამართზე აგზავნი, ყველა კოინთან კარგად არ ჩანს. უშოთოთოზე აწერიო და უშოთო და ასეთ უშოთოთოს არ ვიღებ, მაგრამ სხვა კოინზე უკვე არ წერი. ამ შემთხვევაში შეგვიძლიათ მიწეროთ საპორტს, დარწმუნდეთ რეალურად რა მისამართი აქვს თუ არა, მაგრამ იმიტომ რომ რამოდენიმე ჩვენს მომხმარებელს სამწუხაროდ ჩვენამდე, ნუ ესე დაიკარგა და ამიტომ გადაამოწმეთ, არაფერი არ არის საჩქარო, სად აგზავნით, როგორ იკითხეთ, რავი, შეამოწმეთ YouTube-ზე და ნუ მოკლედ უსაფრთხოდ რო გადავიდეს ყველაფერი. ცექსის პრობლემა აქვს. კი, ცექსის პრობლემა აქვს და ცექს დადებით ის აქვს, უბრალოდ რომ კარგი სასტეიკო პლატფორმაა. სტეიკინგი შეგიძლიათ დავიცი. მე მაგალითად ხარ, რა ვიცი. PancakeSwap-ზეც არის, მაგრამ PancakeSwap-ს ველოდები ჯერ რა, თავის როუდმეპში შესაბამისად რაღაცები უნდა განავითარო, უსაფრთხოებას უნდა გაზარდო, მაგრამ აი მართლა ანუ ადამიანების რომლებიც ამ საქმეში სპეცები არიან, PancakeSwap-ზე ჩამოსდით დორბლი პირდაპირ მშველობით. $278 მილიარდი დევს, წარმოიდგინეთ. ვის არ მოუნდება ამ, რავი, კოდში რაღაცა ის აქილევსის ქუსლის მოძებნა, აი მითხარი უბრალოდ. აი მე რო ვიყო ეგეთი ტიპი, თენდას ვიცავ ერთ თელ წელს შევალევდი და მაინც რაღაცას ვიპოვიდი. შანსი არა, ადამიანი წელს იმ კოდს რა, შანსი არა, რომ რაღაცა არ ქონდეს. იმედია არ აქვს ეგეთი უსაფრთხოები, ვის პრობლემები. არა, ახალია, ჯერ და მაგიტო შეიძლება გქონდეს ეგეთი ხარვეზი, მაგრამ ბევრი რაღაც გამოასწორეს, ან ბევრი რაღაცები გააჩნია. დაიხვეწნენ აშკარად და თავარია რაღაც, ახლა ჩვენ რაც არ ვიცით, ჯერ ეს არ იპოვოს იმან, ვინც მაგას ეძებს. ხო ფაქტია, რომ ახლა ეძებს. იყო ერთი შემთხვევა, თუ გახსოვს, ხო გახსოვს შენ მარტში შეერო გედოთ დასტეიკებული, მაგ დროს მოხდა შეტევა PancakeSwap-ზე და თქვენს რო არაფრით არ ეგრევე ხალხში კარგი რეაქცია ქონდა, ეგ ხალხში კარგი ტესტი იყო მათთვის, რომ ეგრევე ქონათ რეაქცია, რომ არავინ არ გადარიცხოთ თანხები, დაგველოდეთ შეტევა. ხათი შეს მეგონთვის თონცაც, ან რეალურად მომხმარებლებს მიუდგნენ ძალიან კარგად, აუხსნეს რაღაც პრობლემა გვაქვს, ის კი არა, მაგალითად ერთ ბირჟაზე მქონდა ეგეთი პრობლემა OKX-ზე. OKX-ზე მქონდა ხო საერთოდ არ პასუხობდნენ და ჩემ ფინანსები ერთი დღით გაქრა. ხო, კიდევ ერთ რაღაცას კითხულობდა ჩვენ ერთ მეგობარ ლევანი გუში, რომელ ბირჟაზე შეიძლება ეს ბჭყალები შიტკოინებს ყიდვაო რა და ახლა მაგალითად ბიტმარტი არის ეგეთი რაღაც, ოღონდ დიდ თანხებს ნუ შეხვალთ რა.
აი ეგეთ ბიჭებს დიდ თანხებს ნუ შეხვალთ. საშიშია, მაგრამ ახლა მე მაგალითად 10 დოლარი მიგდია. პაროლიც დაიმახსოვრეთ ბიტმარტისთვის კარგად. კი, პაროლი არ დაგაწოლეთ. გაგაწოლეთ რა, ყოველ 64-ში მოგთხოვთ შეხვალ. კი, კუკოინი ძალიან კარგი ისაა სხვათაშორის ბიჭებს. ანუ რა, მე ერთ-ერთი მესამე არის, სადაც ბევრი ადამიანი ხოლდავს თავის მე ვერ გავიარებ. მე არ მატარებ. ნიკას არ ატარებს ვერიფიკაციას. გაბრაზებული ვარ და ამიტომ ტელკოინს შორიდან გულ შემატყივრობ. ხო, ნიკაც ტელკოინის ფანი იყო. კი, თებერვლის პერიოდიდან ვაკვირდებოდი და ფიზიკურად ვერ შევწელი ესე პირო. შეგვიძლია ხო მეგობრებო ასევე ახალი ტოკენები რომლებიც შემოდის, ნახეთ აუცილებლად. ჩვენ გავაზიარეთ ორ შაბათის გადაცემაში, ხო? თუ პარასკევს ყავდაოთ ჩვენ. თუ გახსოვ შენ ჩვენ ორ შაბათს თუ პარასკევის გადაცემაში ოთოსთან ერთად როცა ვიყავით ანუ ჯახი რომ მოხდა ჯახი პარასკევსა და ოთოს შორის ხო პარასკევის გადაცემაში გავაზიარეთ ლინკი Reddit-ის ამ Reddit-ის ლინკზე გადადით ოთო კარგი რესურსი მოგცა ნახეთ რომელი კოინები ილისტება და დააკვირდით პუკოინზე უკვე პუკოინი გაჩვენეთ როგორ უნდა გამოიყენოთ ძალიან მარტივად მარცხენა მხარეში აი ესეთი რაღაც ოთკუთხედში ჩამოწერილი აქვს V1 და V2 ისე რა ქვია ნიშნულები ჰოლდინგები ასე ვთქვათ და იქ წერია მაგალითად რამდენი თანხაა დაჰოლდილი დალოქილია თუ არა და ასე შემდეგ ამიტომ ეს ნახეთ და რავი შეამოწმეთ რამდენი ხნითა დალოქილი როგორ არის გადადით სკანზე შეამოწმეთ კოდი ჰოდლერები შეამოწმეთ, როდის დაილისტა შეამოწმეთ, ან რაღაც, ან დაელოდეთ, რომ იმენა ამ წამს ილისტება, შეგიძლიათ, რა ვიცი, აცადოთ ერთი რა 3-4 საათი მაინც აცადოთ რაღაც, ან ერთი დღე აცადოთ, ან 3 დღე აცადოთ და მერე შეხვიდეთ უკვე, რომ თავის pumps რო გააკეთებს ხო ჩამოვა და მე იმას ან შეგვიძლია რა ვიცი pump-ის მოასროთ. მაგრამ ესეთ coin-ებში ასე ვთქვათ შესვლების მე როგორც სუბიექტურად ჩემი აზრი არის, უბრალოდ რადგან მე ეგეთ ტიპაჟი ვარ ზოგადად, შეიძლება სხვა ტიპაჟი და უფრო მუღამს უჭერს, მე მუღამს ვერ უჭერ დიდი თანხებით მსგავს რაღაცების შესვლას. მე უფრო მიწონს. რა ვიცი, ჭკვიანი ინვესტიციები ჭალებში ახლა სუბიექტურია ესეთ ჩემი. რომელსაც უწოდებ ხოლმე ისეთ ინვესტიციებს, რომელსაც აქვს თავისი პროექტი, აქვს თავისი ღირებულება ამ კოინს, აქვს თავისი გამოყენებადო. ამიტომ ერთი რაღაცები ახლა იმას უნდა თუკე ნიკო. და თან წავიდეთ დასასრულისკენ დღევანდელ ეთერში თან მიდოდა რომ ხათ დაგვემშვიდებია ჩვენი ჯიგრები იმიტომ რომ დღეს ცოტა ისინი იქნებოდნენ შეშინებულები ახლა რა ვქნათ აი 34-ე აი ავაზემოთ აი ჩამოვაქვენთ თუ არ ვიცით რა შვებით აი ესე ვზივართ რავი წყავს ვამთ ან სხვა სხვა არა ჩვენ ხო უთხარით მაგალითად აი საპორტი გვაქვს ორი აი გაუმეოროთ მაინც შეუჯამოთ და თან წავიდეთ კი დავიწყებ ისე 30-წუთიანიდან 30-წუთიანი პერიოდს არ მასწონს, მაგრამ მოკლე დროში გვეუბნება თავის სათქმელს. ძალიან მოკლე დროის პრინციპით ეს ორი ოქროსფერი. ვაჩვენებ ეკრანზე. ძალიან მოკლე დროის მონაცემებით ეს ორი კორიდორი. ოქროს კორიდორი ასე ვთქვათ, არის ჩვენი საყრდენი ქვედაფასი 33200 და ზედაფასი 14400-ც უნდა გადაილახოს, მაგრამ მე ცოტა ზევით უწევთ ამას. ნუ ეს ჩემი სუბიექტური აზრია, როგორც საერთოდ ჩარტების დახაზვა. ზუსტი მეცნიერება ესე არ გახლავთ. შემდგომ გადავდივარ 1 საათიანზე. ჩვენს გამოცდილებას ვენდობთ, არა ვიღაცის თეორიებს. ხო, აი 1 საათიანზეც იგივე. მე მაინც მგონია ცოტა დიდ სურათს რო შევხედოთ, აი 4 საათიან სურათს რო შევხედოთ, მაი 4 საათიანი ნახეთო გიორგი მკითხო. კი, აი უკვე მოცულობები დაკლებულია, უკვე წითელი სანთელი ფორმირდება და ну, მოკლე დროში ამას ველოდები და შემდგომ ველოდები ამას 31000. ხო, ნახოთ პირველ ცირე საპორტს რას უზამს და რეზისტენსებიც რო უთხათ, სადა გვაქვს ნიკო? აა, რეზისტენსი ეს. ანუ რა შეიძლება რა, ანუ ერთი ვარიანტი არის ნეგატიური ასე ვთქვათ სცენარი, როცა ჩაწვიტავს იმ ჩვენს ცირე საპორტს და წამოვა 31000. თუმცა საჭიროება გულახდილებ რო ვიყოთ არის. საჭიროება არის იმის, რომ უფრო მშვიდა დავიდეთ მაღალი ფასისკენ და ისე დაუშვათ თუ პირობითად 42-ზე ავედით და 41-ზე და ეს 41-ის ფასი თუ არ გადაილახა, იმის შიში არ გქონდეს, რომ აა 31000-ისკენ მოვდივართ, არა. ჩემი აზრით, ნუ თუ ეს
ეს ვერ დავიჭირეთ ეს რაღაცა. კი, დროებით მაინც დავამთავროთ, იცი? ანუ აქ უკვე ნიუსებს მოაქვს თავის ხო ხვდები რომ არის ხო? კი, ჩვენზე ბევრი რამ არ არის დამოკიდებული, მაგრამ აი ეს საპორტები და რეზისტენსები, ანუ წინაღობები და საყრდენი ხაზები გვიჩვენებს მინიმუმ სტოპლოსების დაყენებული ხალხს. მოდი ერთი სოლანა მინახი გეხვეწები რა, ძალიან მაინტერესებს. და უცებ მოკლედ ვიტყვი რა 31000 თუ რამე 31000 უნდა ველოდოთ მოკლედ. ხო და 31000 უნდა დავაკვირდეთ, ანუ ჩაწყვეტა რას ნიშნავს ახლა მეგობრებო? ჩაწყვეტა მაგალითად გუშინ რაც გააკეთეთ ეგ არა ჩაწყვეტა. კი ჩამოვარდა და უცებ ავარდა რა, მაგრამ დადამფეს, რავი. ძალიან ხელოვნური იყო რა ეგ რა. ჩაწყვეტა არის რომ ქვემოთ დახურავს სანთელს. მაგალითად 29716-ის ქვემოთ უნდა დაეხურა სანთელი. არ დახურა ქვემოთ სანთელი. დახურა ზემოთ. იყო პერიოდი რომ ჩამოვიდა, მაგრამ ერთხიან სანთელს რო შეხედოთ, დახურა ზემოთ სანთელი. ამიტომ ეგ ჩაწყვეტა არა, მაგისი არ უნდა შეგვეშინდეს, უბრალოდ ახლა რატომაც გვაქვს ესე ვთქვათ სანერვიულო პერიოდი არის რომ არავინ თემს ოფლიოში გარდა იმ ადამიანებისა, ვისაც ძალიან დიდი ფული აქვს და მინიმუმ რავი 100 მილიარდი აქვს ან 50 მილიარდი აქვს რომ შევიდნენ და გავიდნენ ეგეთი თანხის გარდა ვერ იმასწამს. ო რაც მინდოდა მართლა რომ მეთქვა დამავიწყდა დღეს კინაღამ ეს სიახლე. ლაითკოინის მომხმარებლებო, ანუ მე და კიდევ რამოდენიმე ჩემო მეგობარო. ესე იგი ძალიან კაი სიახლეა. გუშინ ღამით 3 საათზე დადო ლაითკოინმა თავის ტვიტერზე, რომ შვეიცარიული საბროკერო და როგორი ბანკი ერქვა, იცი? საბროკერო და ბიჭო აი სიტყვა ენაზე რომ მაგას რა. მოკლედ. ხო, მოკლედ. საბროკერო და რაღაც ბანკმა მოიცა გეტყვით ახლავე, რაც ქვია მაგათ ამბებს. დროკი კოფირი თუ რაღაცა არის, მოკლედ შვეიცარიული ესე ვთქვა საფინანსო ორგანიზაცია თავიანთი კლიენტებისთვის ლაითკოინი დაუშვა, ლაითკოინის ხარდაჭერა გამოუცხა და შესაბამისად დაუშვა გადახდებში, ფეიმენტებში და სავაჭრო საპორტი მისცა შესაბამისად და ამასთან დამატებული პლუსში და გადარიცხვები, ანუ მობაილ ბანკინგი რაც აქვს თვითონ უფასო არის, ანუ მომხმარებლებისთვის ჩვეულებრივად უფასო საკომისიოს გარეშე გადაურიცხავენ ერთმანეთს ლაითკოინს და ამას დამატებული კიდევ ლაითკოინის განაღდებაში ფაქტობრივად ყველაზე იაფი პროცენტი აქვს შვეიცარიაში, ხა რაც კი სხვა ბანკებს რაღაცებში აქვს. შესაბამისად, რავი, ეს ნიუს ციკლიც მაინც იცოდეთ ლაითკონელებო. რავი, მეც ერთ-ერთი თქვენგანი ვარ ძველი ლაითკონელი, ასე ვთქვათ 2016-დან რომ მოყვება ლაითკოინს და ჯერჯერობით იმედი არ დაუკარგავს მიუხედავად იმისა, რომ CEO-მ გვიღალატა 2017 წლებში და თავისი ლაითკოინები გაყიდა. ამ დროს ჩვენ პირით ხარდა ჩვენ ვიყიდეთ ეს ლაითკოინები. ა სოლზე ვისაუბრეთ. კი, სოლიზინდო და მე. და სხვათა შორის ბევრგან ნახე ეს პირველი ვარდნა როცა გქონდა, აი დავაკვირდე ჩატს. პირველი ვარდნა როცა გქონდა ესე მაისის 23-ში 22-ში, ხო? აი ბერმა კოინმა მინიმუმს ხო მიაღწია, აი გუშინ ბევრს მაგ მინიმუმ ახლა მე დავაწერე, ფასდაკლებაა. ნუ რეალურად ახლა რასაც უყურებ ხო, აი დეი ტრეიდერის თუ რაღაცა ხო, აი ჯოქსე რომ აყიდინე გუშინ ჩემე ხო, აი ხო, აი რომ აყიდინე აგერ გუშინაც ესე შეეძლო მოეხსნათ დღეს საერთოდ ეს წარმოიდგინე ხო, სოლის ისე ლამის 50%-იანი კი არა და მე მგონი 50%-იანი მოგებაც კი დატო. ან მე აი ამას ვამბობ ზუსტად რომ აი რაღაცა ბიტკოინის რაღაცა ემართება გადადით სიტყვაზე, რაღაცა მე პერიოდები მქონდა საერთოდ ბიტკოინით არ ვაჭრობდი და ეხლა მაისის ბოლოდან დავიწყე მე სპოტზე ბიტკოინით რატომ მე არ მქონდა და ანუ ბიტკოინის გადავედი უკვე რეალურად და ნუ კიდე ახლა ფიუჩერსები ვსწავლე უკვე ცალკე ნუ ახლა ეგ ლოგიკურიც იყო ახლა რო და ეხლა მე ბიტკოინს უყურებ რა, აი ესე რომ მეკითხებიან ახლა რომ მკითხა მაყურებელმა დოჯიო, აი დოჯის ჩარტი კარგახანია მე არ მინახავს სოლიც ახლა ესე გავხსენი, ხო? სოლზე ცუდს ვერაფერს ვერ გეტყვით, ნაღდად. აი, აქ რა უნდა ვთქვა ცუდივე, ისა რა ქვია? ავთო. 20-ზე ჩამოვიდა ფასი და მოიცა მეორე ლელა კაკულიები ხართო ცეჩიო და რა ვიცი, არ ვიცი, ბაზარი. რატო? აა, ხო. არა, ის მე ლელა პარაკოჩია ნურადო, რა და მგონი არ დაევას შენიჩევები ამას. აა. არა, პასკოლ ლინტანიო. არეო? პასკოლ ლინტანიო. აა, გასაგებია. რეალურად ახლა მე საპორტებს და რეზისტენსებს ვავლებ ხოლმე, ხოლმე კი არა და ხშირ შემთხვევაში მოვაჭრეები ამას უყურებენ და
რისი დასტურიც, აი ამაზე დიდი დასტური ჩვენ თუ გვაქვს რამე? Ну, я хотя ისევ გავხსნი биткоინს, ანუ ლელა კაკულიოვის კუთხით, ისევ გავხსნი биткоინს და აი ამ ფასის მოლოდინს ვინმე თუ ამიხსნის. ანუ ამ წერტილის შეხებას და შემდგომ ასვლას ვინმე თუ ახსნის ლელა კაკულიოვის ფარგლებში, არ ვიცი, მოკლედ. ეს არის სტოპების, სტოპლოსის დაყენების ერთ-ერთი გზა, აქ სავარაუდოდ დიდი თანხა იყო აკუმულირებული, მე ორდერ ბუქი არ მინახავს, დიდი თანხა იყო აკუმულირებული და ვინც ელოდებოდა, სწორედ აქ იყიდა თანხა. კაი, ხო იცი ახ. არა, ეს რა თქმა უნდა რას ეყრდნობა ჩვენი ანალიზები და ესა ხო. კარგით მეგობრებო, მოკლედ ლელა კაკულია 1 და ლელა კაკულია 2 გენშტობების. დღეს ამ პოზიტიურ ნოტაზე დავამთავროთ. დღეს შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორები არიან Coinmania წერტილი G, თქვენი საიმედო მეგობარი ციფრულ სამყაროში და ჩვენი საიმედო მეგობარი რეალურ სამყაროში. Ну, ციფრულშიც ბაზარი არა. და ასევე მეგობრებო, BitExchange, რა თქმა უნდა, კრიპტო აპარატები, ვისაც განახდება გჭირდებათ, ვისაც შეტანა გჭირდებათ, შეგიძლიათ კრიპტო ბაზრის გვერდს შეეხმიანოთ და თქვენთვის იქნება როგორც ჩვენი მაყურებლებისთვის შესაბამისი სპეციალური ოფერი. ამიტომ რა ვიცი, გამოიყენეთ ეს შესაძლებლობა, მე მგონი რომ ამ რამოდენიმე დღე გაგრძელდება ეს შანსი. ასევე შეგახსენებთ მეგობრებო, რომ ჩვენ კელელა კაკულიებს არა და ავთანდილ კუჭავას და ნიკა თოდუას და ლუკა ახვლედიანს გვაქვს ფანდრაიზინგი, ანუ კრიპტო ბაზარს. თუ თქვენ მოგწონთ ჩვენი გადაცემა და ასევე თუ თქვენ გჯერათ, რომ ჩვენ შეგვიძლია კარგი პროდუქტები, კარგი პროექტები დავდოთ, შესაბამისად შეგიძლიათ თავისუფლები იყოთ. ამავდროულად შეგახსენებთ მეგობრებო, ჩვენი კრიპტო ბაზრის კლუბი ჩამოყალიბების პროცესია ძალიან მალე უკვე ივლისში, ასე რომ ვთქვათ ივლისის დასაწყისში ჩვენ გვექნება პირველი ივენთი ჩვენს ფანდრაიზერებთან, შესაბამისად პირველი ფანდრაიზერები იქნებიან ამ კლუბის წევრები და კლუბში გვექნება ჩაოლება ჩახოდები არაფორმალური განვიხილოთ პორტფოლიოებს და რა ვიცი ერთმანეთს გავუსვით ჩვენს ასის ბიზნეს იდეებს და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან მაგარი community-ის გაკეთება გვინდა თქვენთან ერთად, რა თქმა უნდა, და თქვენი დახმარების გარეშე არაფერი გამოვა. ამიტომ ლელა კაკულია გვერდზე გადავდოთ და მოდი ავთანდილ კუჭავას და ნიკა თოდუასთან ერთად კიდევ ხვალ 12 საათზე შეხვდეთ და გავიაროთ ჩვენი კრიპტო ბაზრები. ასევე დავითან ხვალ გვექნება BitExchange-ის საათი. დღეს გემშვიდობებით, წარმატებულ დღეს გისურვებთ და პოზიტიურ ნოტაზე გაატარეთ დღევანდელი დღე. არ შეგეშინდეთ.